ეს არის ჩვენი საიტი, სადაც ინფორმაცია ხელმისაწვდომია როგორც უკრაინულ, ისე ქართულ ენაზე. წარმოუდგენლად ბევრი ადამიანი ასევს აყვავს და რო ვუყურებთ მე და ვკითხულობ, მართლა როგორც ახლა თქვი ძალიან ამაყები ვარ და ესეთი ფორმა გვაქვს. ჯგუფში უკვე არის 5000-მდე უნიკალური წევრი და კარგი ის არის, რომ ეს 5000-ივე წევრი არის ძალიან აქტიური. თომის პირველი დღეები იყო და ემოციური ფონი იყო ძალიან მაღალი. ფიქრობდით, აი რა გავაკეთოთ ახლა ჩვენ რა შეგვიძლია, რით დავეხმაროთ უკრაინის მოქალაქეებს და როგორ გამოვიყენოთ ჩვენი რესურსი სწორად. ხო არ გავაკეთეთ ისე, რომ ეს ინფორმაცია, რაც ახლა არის ძალიან ქაოტურად გაფანტული, შევკრიბოთ. რომელიც თავაზობს უფასო სამედიცინო კონსულტაციას ან გადაუდებელ დახმარებას. ჩვენი ვებგვერდის მომხმარებელი უკვე არის 9000-ზე მეტი ადამიანი, რაც არის საკმაოდ კარგი მაჩვენებელი და იმას ნიშნავს, რომ ვებგვერდის შესახებ ინფორმაცია სწორად გავავრცელეთ, უკრაინელებს აქვთ ინფორმაცია, სად ნახონ მათთვის საჭირო ყველა ინფორმაცია და ასევე ძალიან კარგად მუშაობს სოციალური მედიის არხები. ჩვენ 9 მილიონზე მეტ ადამიანს უკვე მივწვდით. ძირითადად ფოტოებს მაწვდიან, მაგრამ თუ ისეთი ფოტო გამომიგზავნოს, რომელიცაც ვერ ვამუშავებ, მე თვითონ ვეძებ სხვადასხვა კომპანიების ლოგოებს ან ასე შემდეგ. ჩვენ თავას შეგვიძლია დავეხმაროთ უკრაინელებს ნებისმიერი მცირე ცოდნითაც. როგორიც არის, თუნდაც ეს ფოტოშოპის ედიტი ან და სხვა ბევრი რამ. მაგალითად, თვითონ ამ დოპომაგას პროექტში არის ძალიან ბევრი მოხალისე. შეიძლება ახალგაზრდები როგორც ასეთი არა ამ თაობის, მაგრამ ძალიან ბევრი მოხალისია, რაც ყველა შეუძლია იყოს. ჩემი აზრით საინტერესო არის, იმიტომ რომ ფოტოშოპში არ მქონია დიდი გამოცდილება და ვფიქრობ, რომ საიტისთვის ფოტოები ალბათ საჭირო არის სილამაზისთვის და ასევე ინფორმაციის მოსაწოდებლად. და ჩემი შვილია, რა თქმა უნდა, ოჯახში ამ თემატიკას გვინდა არ გვინდა, მძიმეა თუ არ არის მძიმე, გვიწევს რომ განვიხილოს ძალიან ომის დაწყების დღიდან, რა თქმა უნდა, თავარი თემა არის და მისი სურვილი იყო, დაჩის სურვილი იყო ძალიან დიდი, რომ რაღაცნაირად ჩართულიყო, ჩვენთან ერთად გაეკეთებინა. შეიძლება საქმე არ არის იმხელა, მაგრამ არის კარგი მაგალითი, რომ ნებისმიერ ადამიანს ვის თავისი შესაძლებლობების ფარგლებში რისი გაკეთება შეუძლია უნდა გააკეთოს. ჩვენ ვუთმობთ ჩვენს პლატფორმას მას სოციალური მედიის არხებს იმ უკრაინელებს, რომელთაც სურთ, რომ თავისი გამოცდილების შესახებ გააცნონ საზოგადოებას, იპოვონ დამსაქმებლები თავიანთი პროფესიის მიხედვით და შესაბამისად დასაქმდნენ და განაგრძონ საქართველოში ცხოვრება. სწორედ ამ ნაწილში ხელშეწყობა არის ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. Получается, они мне помогли тем, что განცხადების განთავსებაში დამეხმარნენ. უკრაინაში უკრაინული ხალხური ცეკვებით ვიყავი დაკავებული.
თოთხმეტი წლის ასაკიდან ცეკვავდა ამასთანავე პატარებს ვამეცადინა. განცხადება დავდა, რომ საქართველოშიც იგივე მეკეთებინა და ბავშვები მეპოვნა, რამით ხომ უნდა დაუკავებულიყავი. ერთ ადგილზე ვერ ვჩერდები. ისინი დამეხმარნენ, რომ განცხადება დამედო და ბავშვები ამეყვანა. ყველანაირად დამეხმარნენ, ძალიან კარგი ხალხია. Всегда были готовы помочь, чем могут, чем это очень хорошие люди. Киевში ვცხოვრობ, ბარისპოლის აეროპორტთან. დაბომბვა რომ დაიწყო, იქ ვიყავით. ომის დაწყებიდან კიდევ ერთი თვე კიევში ვიცხოვრეთ, მაგრამ მივხვდით, რომ დარჩენა უკვე შეუძლებელი იყო და დედასთან ერთად აქ წამოვედით. გამოდის, რომ სადღაც ორი თვეა აქ ვცხოვრობთ. Ну не знаю, тут как-то живётся как-то. Акскорба упро мартивия. Их сахში ვიჯექი, ყველანაირი ხმის მეშინოდა, ყველაფრის მეშინოდა. რომ ჩამოვედი უხერხულადაც კი ვგრძნობდი თავს, ქუჩაში სიარულის რომ არ მეშინოდა. საქართველოსი ცხოვრება უფრო მარტივია. Страшного, можно сказать, как-то легче начинается жизнь, вот. Даже вот я хожу по улице, на кучаში რომ დავდივარ, როგორც კი მიხვდებიან, რომ უკრაინელი ვარ, ყველა დახმარებას მთავაზობს, ვისაც რითი შეუძლია. Როგორც თავისიანები ისა მიგვიღეს აქ. ჩვენ ეს 4 მეგობარი როცა დავჯექით, ზუსტად ეგ გამოძრავდა, რომ არ ველოდებოდით ვიღაცა სხვას, ის მოიფიქროს ახლა რაღაცა შემოგთავაზობს, შემოგთავაზდეს, მაგალითად სახელმწიფო, მაგალითად რაღაც ორგანიზაცია და იტყვის, რომ ახლა აი ამას თუ გაქვთ სურვილი შემოუერთით. არა, გაჩნდა სურვილი დახმარების, ადექი გააკეთე, ის რაც შეგიძლია.